მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate. დღეს მე მინდა შემოგთავაზოთ Clash of Clans-ი, მაგრამ ერთ-ერთი პიროვა მაქვს და სანამ ამ პიროვას გაგაცნობდეთ, მინდა გითხრათ და გაგაცნოთ, სად ვიყავი ამდენი ხანი? ერთ კვირაზე მეტი ავიდე ვარ და მიდია. როგორც იცით ვარ, 13 კლასელი, ბევრჯერ მაქვს ნათქვამი და მქონდა ბოლოზარი. Ну, სამწუხაროდ ვერ მოახერხე ბოლოზარზე ლოგის გადაღება, მინდოდა, ძალიან მინდოდა, მაგრამ ვერ მოახერხე. Da minda gitkhrat rom 360 chavabare ukve da damcha khvale me 4 matematika dges kona istoria romlisats meshinda da chavabare da avighe 8 da 81 ki ramoges mat 8 da 81 kho chavabare inglisurits avighe 8 zemeti da ase 8 zemeti avighe kartulshits ratkomunda 8 zemets velodebi matematikashits ну es mor cha agar gvinda gamostebis tema imito rom moalshi maqs ertveshi tu ravi ande khanshi utsevs ukve ეროვნულები, ხო, შედარებით ხშირად ვეღარ დავდები ვიდეოებს, მაგრამ ეროვნულების მერე რა თქმა უნდა დავდები ხშირად ვიდეოებს, მაგრამ უეცდები ეროვნულამდეც დავდო რამოდენიმე ვიდეო, უეცდები არ მოგაწყინოთ და რა თქმა უნდა არ მივატოვებ YouTube-ს თავს, იმიტომ რომ ცოტაც და ავალთ 5000 subscribers-ზე, რაც ძალიან მაგარია და მიხარია. Ну, ხო, რაც შეეხება Clash of Clans. ბევრი ეთხოვდით, ბევრი ეთხოვდით, საკმაოდ არ ეხება ამ 5 კაცს, სადღაც 30-40 კაცს მაინც ქონდა დაწერილი კომენტარი, დაჟე მეცაც იმ რაც გადავხედე, რომ Clash of Clans-ი დაგვანახე. ხო, არ თამაშობდი Clash of Clans, მაგრამ ახლა გააკეთეს აპდეიტი და გადავწყვიტე გადამეღო, დამეწყო, ავიღე 4 ლეველიანი ბაზა, 4 ლეველიანი რა, თონჰალი იყო 4 ლეველიანი, რომ გადასულიყო ახალ ბაზაზე აპდეიტის და თუ ავა ეს ვიდეო 1000 ლაიქსზე და მეცზე დამერწმუნეთ მეგობრებო, გავაგზავნებ Clash of Clans-ის გადაღებას. დააკლიკეთ რეკლამებს კიდე, რაც თავარია. გადავიღე Clash of Clans-ის გადაღებას, გადავიღე კი არ გავაგზავნე Clash of Clans-ის გადაღებას და რა ვიცი, თქვენზეა დამოკიდებული ეს ყველაფერი. ეხა კი დავიწყოთ თამაში და ალბათ თქვენ იცით. Ну, დავიწყოთ Clash of Clans-ის თამაში, თქვენი მონატრებული თამაში და როგორც ხედავთ, ჩვენი ბაზა არის Luka, რატომღაც შექმნილი იყო აკაუნთი ამ MI-ზე, მაგრამ არა უშავს, გადავიყვანი მე 5 ლეველზე თონჰალს და რა თქმა უნდა შევცვლით სახელს, ეს არის რაღაც უაზრო ბაზა, რომელსაც ხედავთ და აპდეიტის შედეგად შეგვიძლია გადავიდეთ ახალ კონსოლზე, რომელიც არის ეს. შეცვლილია რა თქმა უნდა დიზაინი, ეს ახალი თონჰალის დიზაინი, გავაძლიეროთ მესამე ლეველზე გადავიყვანოთ, ასევე მისია, ბევრი მისია საკმაოდ დიდი ხანი არ მითამაშია Clash of Clans-ი, ამიტომ გთხოვთ, რავი, რაღაც უაზრო კომენტარები არ დამიწეროთ, ეს ახალი კენონი, დაბლ კენონი და რა ხან გავაძლიერეთ თონჰალი, აქ დაემატებოდა ახალ-ახალი რაღაცები, ეს კამპი, ეს ვოლი, კედელი და ასე შემდეგ. Ну, მშვენიერია, მომინდა რომ ვითამაშო ეს ახალი Clash of Clans-ი და რა ვიცი, თუ ავა კიდევ ვიმეორებ 1000 ლაიქსზე და მეცზე, გავაკეთებ კიდე ბევრ ვიდეოს. გავაკეთოთ შეტევა, მეგობრებო. დავიწყოთ და ნახოთ, ავიღებთ თუ არა. მაგრამ არ ამგონია, იმიტომ რომ ყავს 8 კაცი მხოლოდ და მხოლოდ 8 კაცი მყავს, საიდან შევუტიოთ ეხა მოდით. არჩერები და 4 ბარბარიანი. მოდით შევცვალოთ ეს ბარბარიანები, არ გირჩევნია. იკაი იყოს, მოდით დავსვათ არჩერი და ვესალოთ რომ ავიღოთ უფრო მეტ პროცენტზე და აქ დავსვათ თითო არჩერი. დავაელოდოთ აიღოს ეს კოლექტორები და ვეცადოთ ავიღოთ თონჰალი. და ასევე ნახოთ, იმედია 50%-ზე ავათ. მოდით შეუშვათ უკვე დროა კი. გადავიდეთ ბარბარიანებზე და შეუშვათ უკვე ბარბარიანებიც. ნახეთ, ხანაერი ბარბარიანებია, თავიდანვე აქვთ სიძლიერე, როგორც რეინჯერო დაუდო და ისეთები არიან. მაგრამ ვერ მოახერხეთ, რა თქმა უნდა, ეს დაბლ კენონი არის, რავი, სასწაული კარდირა დემეიჯის რაღაც, რავი, რაც ქვია. Ну, მშვენიერია ძალიან კარგი. მოვიგეთ, არა 40-40-ზე, იმანაც 40%-ზე აგვიღო. მოდი თავიღოთ ეს ახალი შეტევა და გავაკეთოთ მეორე შეტევაც და შემდეგ უკვე გავხსნით ახალ-ახალ კარდებს, რომელიც იქნება მომავალში და რა ვიცი, იმედია მოგეწონებათ. Ну, გავაკეთოთ მეორე შეტევა, ნახოთ რა იქნება. დავიწყოთ. ხო, აქ არის კიდე ჯემის გამომშავებელი კოლექტორი. ძალიან მაგარია, მოდით აქ ისევ და ისევ დავსვათ არჩერი და ვეცადოთ ავიღოთ ეს 50%-ზე მაინც. ხო, თორია დალაიქოთ, გავაძლიერებ ამ ბაზასაც და შემოგთავაზებთ უკეთეს და უკეთეს ვიდეოებს. ასევე ვამზადებ Clash Royale-ში ჩესტებს, ორი ეპიკ, არა, ეპიკი არა, ორი ჯაიანტი მეყოლება და ორი მაგიკალ ჩესტი და მშვენიერი იქნება, ვაგროვებ, მალე ამომივა ეს ჩესტებიც და შემოგთავაზებთ. ხო, იმედია დამელოდებით, არ გააკეთებთ ან subscribe-ს და იქნებით ბოლომდე ჩემთან. Ну, დიდი ვიდეოც არ მინდა გავომივიდეს ეს ვიდეო.
ასე რომ რა ვიცი მეგობრებო, დალაიქეთ ვიდეო, დააკომენტარეთ, ეს ავიღოთ ჯემები, იმედია მოგეწონათ, გავაკეთებ ახალ ახალ ვიდეოებს და აბათ თქვენიც მომავალ შეხვედრამდე.